Impacta Tbilis, preaccelerației finalistebi UQM, ცნობილია 20 startup-i, რომელიც ორი თვის განმავლობაში საკუთარი ideis განვითარებასა და ინვესტორის მოძიებაზე იმუშავებს, უკვე გამოვლენილია. Კონკურსის მიმდინარეობაზე Impacta Tbilisis თანადამფუძნებელი ელენ ჟვალია და startup-ერი Art Inception Georgia-ს დამფუძნებელი გვანცაკი კალიშვილი იქნებიან ჩვენთან სტუმრად. Დილომშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ელენ, მოდი თქვენ დავიწყოთ, როგორ ჩაიარა შერჩევის ეტაპმა და ძირითადად რა ტიპის startup-ები შეირჩა? Tilam მშვიდობის და პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის. 22 მარტს Impact Up Tbilisi-ს ინიციატივით სტარტი აიღო პრეაქსელერაციის პროგრამამ, რომელიც საერთაშორისო გამოცდილებაზეა დამფუძნებელი, იმიტომ რომ განმახორციელებულმა გუნდმა გაიარა საერთაშორისო გადამზადება წამყვან აქსელერატორის პროგრამაში. Არჩევანი ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ბევრი განაცხადი შემოვიდა, 60-ზე მეტი სტარტაპ პი იყო მსურველი, რომ მონაწილეობა მიიღო ამ ორთვიან პროგრამაში. Და ჟურის და რაღაც მენტორების დახმარებით შეირჩა 20 სტარტაპი. Ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო, რომ მრავალფეროვნება ყოფილიყო თვითონ ინდუსტრიების და დარგების მიხედვით და ერთ და იგივე სფეროში მომუშავე სტარტაპებისთვის რაღაც სხვადასხვა რჩევები ხოლმე მიგვეცა და გაგვიჭირდებოდა. Და ასევე რაც მთავარია თვითონ სტარტაპის შერჩევის პროცესში, ეს არის გუნდი. Არის თუ არა გუნდი ისე დაკომპლექტებული, რომ განახორციელოს რეალურად სტარტაპი, იმიტომ რომ ეს პროექტი, გარდა ეს პროგრამა, მიზნად ისახავს ადგილობრივი სტარტაპების გაძლიერებას და მათ ხელშეწყობას, რომ რეალურად მათ პროდუქტი შექმნან და ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზარზე შეძლონ. საინტერესო რა იყო ეს ძირითადი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც არჩევდი სტარტაპებს? Ну, ზოგჯერ არის ხოლმე ტექნოლოგიური და რაც ინოვაციურობა, ზოგჯერ არის გუნდის მიხედვით იდეა. Ამ შემთხვევაში რა იყო და საინტერესოა კითხო, ხარისხი თუა გაზრდილი სტარტაპების ბოლო პერიოდთან შედარებით, იმიტომ რომ ნუ არაერთ აქსელერაციის პროგრამას უძღობთ და საინტერესოა აი თქვენი დაკვირვება როგორია ამ თემასთან მიმართებით. Ჯერ პირველ კითხვას უპასუხებ, კრიტერიუმებს რაც შეეხება სამივე რაც ჩამოთვალეთ იყო აქტუალური, ანუ უნდა ყოფილიყო აუცილებლად ტექ სტარტაპი, უნდა ყოფილიყო ინოვაციური და გუნდი უნდა ყოფილიყო გარკვეული იდეა და რაც ეტაპები უკვე გავლილი უნდა ქონდეს. Კი, ეს არ იყო ძალიან საწყის ეტაპზე მყოფ იდეის დონეზე მყოფ სტარტაპებისთვის. იდეა რაღაც ეტაპამდე უკვე უნდა ქონოდათ მიყვანილი და ჩვენთან ორი თვის განმავლობაში რეალურად უკვე პროტოტიპის შექმნაზე მუშაობენ და ფინანსურ გეგმაზე და საინვესტიციო წინადადების შექმნაზე, იმიტომ რომ ამ ჩვენი პრეაქსელერაციის პროგრამის კულმინაცია არის დემო დღე, რომელიც 4 ივნისს გამართება და აქ უკვე მოწვეული გვყავს ინვესტორები, პოტენციური ინვესტორები, სადაც ჩვენი სტარტაპები წარადგენენ საკუთარ იდეას და შედგება, არ უკვე იმედი გვაქვს, რომ თანამშრომლობა შედგება ინვესტორებსა და სტარტაპებს შორის. წარმატებული მაგალითი გვაქვს უკვე, თუმცა თქვენთანაც გადმოვალ, მინდა რომ აი ამ ხარისხთან დაკავშირებით უპასუხოთ ამ კითხოს, თუ არის აი ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წელი განსაკუთრებით, ალბათ დაიხოცა იდეებიც, თავად გუნდებიც მიხვდნენ უფრო მეტად რა არის მოთხოვნადი და ამ მიმართულებით თუ გვაქვს გაკოცულად წინსვლა. კი, არის აბსოლუტურად პროგრესი, ჯერ მარტო რიცხვში არის პროგრესი, ადამიანებმა რაღაც ადამიანის мотиваცია აქვს, რომ საკუთარი საქმე თვითონ წამოიწყონ და რაღაც მაინდსეტია აბსოლუტურად შეცვლილი და აღარ არიან სხვაზე დამოკიდებული. ბევრი ახალგაზრდა უკვე აღარ მაყოფილდება რიგითი სამსახურით, ყველა ცდილობს, რომ რაღაცა წამოიწყოს და ალბათ ზოგი პარალელურადაც აკეთებს, ხო, სადღაც რა თქმა უნდა, სხვანაირად არკეთდება, ანუ თან ღამეები უნდა ათენო, თან უნდა იმუშაო. Once Art Inception Georgia. საინტერესოა, აი რას მოიცავს, აიდან გაჩნდა იდეა და რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ეს ონლაინ გალერეა შეგექმნათ და რო კარგად რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს რა არის. ჩვენ ვაკეთებთ თანამედროვე ხელოვნების ონლაინ გალერეას ქართველი არტისტების და ეს გალერეა არის საქართველოსთვის, ანუ ლოკალური ბაზრისთვის. იდეა ზოგადად ამ გალერეის რა თქმა უნდა მოდის პანდემიიდან, რომელმაც ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დააყენა ხელოვნების ინდუსტრია, ყველაფერი დაიკეტა და ერთადერთი საშუალება რითაც შეეძლოთ არტისტებს თავის ნამუშევრების წარმოჩენა და შემდეგ გაყიდვა გახდა ონლაინ სივრცე. და საქართველოში არ იყო ძალიან დიდი კვლევა ჩავატარეთ ჩვენ თვითონაც აი ისეთი ონლაინ გალერეები, რომლებიც აძლევენ საშუალებას როგორც არტისტებს სრულყოფილა წარმოაჩინონ მათი ნამუშევრები და მეორეც მხრივ მომხმარებელს, რომ სახლიდან გაუსვლელად იყიდოს ნამუშევარი. ჩვენი ონლაინ გალერეა არ არის ტრადიციული, ანუ იმას გულისხმობ, რომ გვაქვს განსხვავებული კონცეფცია, ინგლისურად ვიტყვი,
try before buy, რაც გულისხმობს, რომ ნამუშევარს გარკვეული პერიოდით მოვიტანთ თქვენ სივრცეში და თუ ნამდვილად შეგიყვარდებათ. ანუ ტესტის საშუალება ასე. კი, თუ ნამდვილად შეგიყვარდებათ ის ნახატი, შემდეგ დაიტოვებთ. თუ არა და შეგიძლიათ შეცვალოთ ან სხვა. საინტერესოა, აი, სხვა პროდუქტების თუ იქნება არა მხოლოდ ნახატები, არამედ სხვა ტიპის ნამუშევრები, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, მხოლოდ ამ მიმართულებით არ მუშაობთ. ჩვენ სიტყვა არტს ძალიან ფართო გაგებით გამოვიყენებთ, რაც გულისხმობს, რომ არა მხოლოდ ფერწერა, არამედ ფოტოგრაფია, სამკაულები, ასევე კერამიკა იქნება წარმოდგენილი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აი ეს ხელოვნების ნიმუშები, რაც შეიძლება მრავალფეროვნად ჰქონდეს ჩვენს ონლაინ გალერეაზე წარმოდგენილი. სახასო სეგმენტს რაც შეეხება, აი მინიმალური შენაძენი დაახლოებით დათანხმება შეიძლება იყოს. ჩვენ ამისთვისაც აი Impact Hub-ში რომ მიგვიღეს, მაშინ ჩავატარეთ რამდენიმე ფოკუს ჯგუფი და ეს გადაწყვეტილებაც სწორედ აი მონაცემებზე დაყრდნობით მივიღეთ. ჩვენ გვინდა რომ ხელოვნება არ ასოცირდებოდეს სიძვირესთან. ამიტომ მინიმალური იქნება 300 ლარი და ყველა ტიპის და ყველა შემოსავლის ადამიანს ექნება საშუალება რომ ონლაინ იყიდოს. თუმცა თუ შეიძლება რომ ერთხელ პიკასო გაიყიდოს თქვენი გალერეა. ყველაფერი შესაძლებელია. ძალიან კარგი. საინტერესო ალბათ მენტორებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხო აი ამ პერიოდში და რამდენად იყო აი პრაქტიკული მსგავსი ტიპის აქსელერაციის პროგრამა ორივესთან მექნება ეს კითხვა, იმიტომ რომ საინტერესო როგორც ორგანიზატორის ისე მონაწილის მხრიდან აი რამდენად ყოველდღიურობაში იყენებენ სტარტაპერები იმ მითითებებს, რასაც მენტორები ასე თქვა უკეთებენ. თქვენ დაუწყოთ და მე გავგზავნოთ. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩვენთვის ამ აქსელერაციაში მოხვედრა. პირველი კომპონენტი არის მენტორების და მეორე არის თვითონ ელენემაც ახსენა, სხვადასხვა ეტაპზე მყოფი სტარტაპები ვართ აქ და ეს საშუალებას გვაძლევს ერთმანეთისგანაც ძალიან ბევრი რამ ვისწავლოთ. თან იმიტომ რომ მიმართულებები სხვადასხვა, ესეც ძალიან გვეხმარება, მაგალითად არტზე მარტო ჩვენ ვართ და სხვა სტარტაპებისთვისაც ამბობენ რომ ჩვენთვის საინტერესოა ინსპირაცია და ასე შემდეგ. მენტორების ჩართულობა არის მართლა ყოველდღიური, აი ყოველდღე გვაქვს ისეთი ფიდბექები, უკუკავშირი, დოკუმენტებზე, იდეებზე და ასე შემდეგ, რომ მართლა ძალიან სასარგებლოა მათი ჩართულობა და იგრძნობ, რომ ყოველდღიურად ცდილობენ, რომ დაგვეხმარონ და ისეთი უკუკავშირი მოგცენ, რომელიც აი ამ ბიზნეს პროცესს განავითარებს და წინ წაიყვანს. კი ბატონო, თქვენი აზრით მაინტერესებს ელენე ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც წესი, აი მსგავსი ტიპის პროგრამები ხო, ძირითადად ისეთი სტარტაპების გარშემო არის ხოლმე თავმოყრილი, ასე ვთქვათ, რომელსაც აქამდე შეიძლება მსგავსი ტიპის გამოცდილება არ ქონია და თქვენაც ინვესტორებთან იქნებათ და სხვადასხვა კომპანიებთან ისედაც გაქვთ შეხება და ალბათ ამ მიმართულებით უფრო უმარტივდებათ შემდეგ სტარტაპერებს, რომ გაიგონ ძირითადად რა მოთხოვნებია ბაზარზე. Კი ბატონო, ანუ პროგრამა საკმაოდ ინტენსიურია, გარდა იმისა, რომ საერთო სესიები აქვთ და კიდე რამოდენიმე პარტნიორი გვყავს იქ, Redberry-ც ალკე სესიებს უტარებს, მოკლედ რაღაც ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვთ. პლუს ყველა მენტორს, ანუ ძირითადად საინიციატივო ჯგუფი შედგება ხუთი მენტორისგან, ყველას გვყავს ჩვენი სტარტაპები, ეს აყვანილი, ესე ვთქვათ, და ანუ იშვილეთ სტარტაპები. ვიშვილეთ სტარტაპები და მათთან უკვე ყოველდღიურ კომუნიკაციაში ვართ. დავალებებს ვაძლევთ, ვიბარებთ, ოღონდ დავალებებს, ესე საწერს კი არა, რომ აბა გამოკითხე ამდენი ადამიანი მოიტანე უკუკავშირი და პროგრესს ვხედავთ ყოველ დღე. ზოგმა რაღაც პროტოტიპის გრანტი აიღო ამ პრეაქსელერატორის ფარგლებში, ზოგმა უკვე ინვესტიცია მოიზიდა. ძალიან სასიამოვნო ამ პროცესის ყურება, რომ რეალურად შედეგი კეთდება და ეს არ არის რაღაც პროექტი პროექტისთვის. აი რა შეეხება დემო დღეს, საინტერესოა, აი როგორ გეგმავთ, ნუ პანდემიის პირობებში ალბათ ცოტა რთული იქნება ბევრი ადამიანის შეკრება, მაგრამ აი საინტერესო თვითონ პროცესი, რამდენ წუთიანი იქნება ფიჩი, რაზე გამახვილდება ყველაზე მეტად ყურადღება და ინვესტორებზეც გითხარით ორიოდეს თქვა. დემო დღეს ძალიან ველოდებით ყველა. სტარტაპები წინასწარ მოემზადებიან, ანუ ცალკე სესია იქნება ფეჩდექსზე, ცალკე საინვესტიციო წინადადება როგორ უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. მოწვეული იქნებიან, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი მხარდამჭერები, საქართველოს და ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტო, ჰოლანდიის საელჩო, ენტერპრენორშიპ აკადემია და პლუს გვყავს უკვე რაღაც მოლაპარაკება გვაქვს რამოდენიმე ინვესტორთან, ვისაც ახლა ჯერ ესე ვერ დავასახელებ.
Startup-ები წარდგებიან maximum 5 წუთიანი pitch-ით და მე უკვე კითხვა პასუხი მოსდევს ამ ყველაფერს. დაახლოებით როდისთვის იგი? 4 ივნისს. 4 ივნისს. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებ. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და იმედია ინვესტორებთან ურთიერთობაც ცხადია წარმატებით დასრულდება, იმიტომ რომ თავი ალბათ ეს არის. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით Impact Hub Tbilisi-ის პრეაქსელერაციის პროგრამაზე და ელენე ჟვანია და გვანცე კიკალიშვილი იყვნენ.